და როგორ გამოიხატება ქრისტიანულ ცხოვრებაში საკუთარი თავის სიყვარული და საკუთარ თავზე ზრუნვა. ჩემო კარგო, ნახეთ, აი თითქოს პარადოქსია, ხო? რომ თან ერთი მხრივ საკუთარი თავი უნდა გიყვარდეს და თან მეორე მხრივ უნდა შეგეძლოს უარყო საკუთარი თავი. ერთი მხრივ გეუბნება უფალი, რომ შეიყვარე მოყვასი, როგორც საკუთარი თავი გიყვარს. მეორე მხრივ გეუბნება, რომ თუ არ შეგიძლია რომ უარყო საკუთარი თავი, ისე ჩემამდე ვერ მოყოლ და მე ვერ დამსგავსები. ანუ აი როგორ უნდა გავიაზრო და როგორ უნდა გავიგო ჩვენ ეს ყველაფერი, ნახეთ. როდესაც უფალი მოგვიწოდეს, რომ შეიყვარო მოყვასი, როგორც გიყვარს საკუთარი თავი, რას ნიშნავს ეს, ნახეთ. ამაზე ადრეც ვისაუბრია, მაგრამ კიდევ ერთხელ სიამოვნებით გავაგებარ. ყოველ ადამიანს საკუთარი თავი სწორი სიყვარულით უყვარს. და რას ნიშნავს ეს, ნახეთ? მიუხედავად იმისა, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა ძალიან კარგად ვიცით და ჩვენზე უკეთ არავინ არ იცის ჩვენი ნაკლოვანი მხარე, მიუხედავად ამისა, თითოეულ ჩვენთაგანს ჩვენი საკუთარი თავი ძალიან გვაქვს. ძალიან იულად შეგვიძლია საკუთარ თავს მიუტევოთ ნებისმიერი ცოდვა და ნებისმიერი არასწორი საქციელი. და სულ არ გჭირდება ამისთვის ჩვენ დიდი დრო, რომ საკუთარ თავს შეუნდოთ და ვაპატიოთ. და ძალიან მალევე ჩვენი ცოდვის შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძალიან კარგად ვიაზრებთ ამ ცოდვას, კი არის ხოლმე რაღაცა მომენტები, როცა რაღაც გარკვეული თვითგვემა გვაქვს ამის გამო, ასე შემდეგ, თითქოს დავირპატიოთ საკუთარ თავს, მაგრამ ისევ ისე გვემეტება საკუთარი თავისთვის კარგი საჭმელი, სასმელი, ტანსაცმელი, კაი დასვენება, მეგობრები, ახლობლები, ბინა, მანქანა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ კარგად ვახდენთ გამიჯვნას საკუთარი პიროვნებისას ჩვენზე მოწებებული ცოდვებისაგან და უშუალოებისაგან. და ჩვენი თავი გვიყვარს და ჩვენზე მობმულია ეს ცოდვები და უშუალოებები, რომელშიც პოროტი ძალა და ჩვენი დაცემული ბუნება გვიბიძგებს და გვაგდებს, არ გვიყვარს. ანუ მოდი ხა კარგად დავაკონკრეტოთ, ნახეთ, ჩვენ გავუაზრებლად გვიყვარს ჩვენში ღვთის ხატება. იმიტომ რომ ყოველი ადამიანი ცნობიერად თუ არაცნობიერად ხვდება, რომ მასში არის ღვთის ხატება, რომ თვითონ წარმოადგენს ღმერთის ხატს. ნახეთ? ანუ რას ნიშნავს საკუთარი თავის სიყვარული? გიყვარდეს შენში ღმერთი. გიყვარდეს ის, რისთვისაც შენ უფალმა შექმნა. გიყვარდეს შენში ღმერთის უკვდავი ხატება. და ეცადო, რომ მიემსგავსო უფალს და ფუნქცია და დანიშნულება სწორედ ეს არის ადამიანისა. გაიხსენეთ, რისთვის შექმნა ადამიანი ხატად და მსგავსად ღვთის. ხატება პირდაპირ მოცემულობასავით აქვს მიცემული მას, რომ ის არის უკვდავი, მარადიული და თავისუფალი ნების მქონე. და მსგავსება ეს გახლავს დავალება, რომელსაც აი ხატების მეშვეობით, რომელიც მას საჩუქრად მიეცა, უნდა მიაღწიოს. ეს არის უკვე მისი თავისუფალი არჩევანი, რამდენად მოინდომებს ის, რომ მიემსგავსოს თავის შემოქმნას. აი ეს არის ადამიანის დანიშნულება, ეს არის ფუნქცია. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ადამიანს, რომელსაც საკუთარი თავი უყვარს, გააზრებულად თუ გაუაზრებულად, უყვარს საკუთარ თავში ღმერთის ხატება. უბრალოდ თუ ეს გააზრებულია და თუ ადამიანი ხვდება, რომ მას საკუთარ თავში ღვთის ხატება უყვარს, ესეთ ადამიანს უკვე იულად შეუძლია სხვისი სიყვარულიც. ნახეთ, ანუ შეუძლია უკვე ის, რასაც უფალი გვეუბნება, რომ შეიყვარო მოყვასი, როგორც საკუთარი თავი. ანუ როგორც შენ საკუთარ თავში ახდენ გამიჯვნას ღვთის ხატებისას, მასზე მიტმასნილი ცოდვებისაგან, ზუსტად ისე შეძლებ, რომ გამიჯნო უკვე მოყვასში შენ. დაინახო ღვთის ხატი, შეიყვარო ის ღვთის ხატი, იმიტომ რომ ერთი და იგივე ღვთის ხატია თქვენში, ყველაში, ნებისმიერ ადამიანში, და გამიჯნო მისგან მასზე მიტმასნილი ცოდვები. ანუ სხვა ადამიანიც ისევე შეიყვარო, როგორც გიყვარს საკუთარი თავი, ამას ნიშნავს ზუსტად. გძულდეს მისი ცოდვა, მაგრამ გიყვარდეს თავად ადამიანი, როგორც ღვთის ხატი. გძულდეს შენი ცოდვა, მაგრამ გიყვარდეს შენში ღვთის ხატი. აი ეს არის სიყვარულის სწორი ფორმა, ჩემო ძირფას. აი ამ გზით და აი ამ გააზრებით უნდა მივაღწიოთ ჩვენ იმას, რასაც უფალი მოგვიწოდებს, რომ შევიყვაროთ მოყვასი, როგორც გიყვარს საკუთარი თავი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ნიშნავს
ვიყვარდეს ჩვენს თავში ღმერთის ხატები. Და ვეცადოთ, ჩამოვაშოროთ ამ ღმერთის ხატებას ყველანაირი მავნე, მიტმასნილი მინარევი, რაც მას მილწავს, რაც მას შეურაცხყოფს, რაც მას სურის და აბინძურებს და გავწმინდოთ, გავასუფთავოთ და ჩვენი შეგნებული სწორი არჩევანით მივემსგავსოთ შემოქმედს. ვისი ხატებაც გაგვაჩნია ჩვენ.